ძვირადღირებული ბინა კიევის ცენტრში და დიდი ოდენობით თანხა. მიხელ სააკაშვილის ნოტარიული თანხმობით გიული ალასანიამ სააკაშვილისა და ლიზა იასკოს შვილს ჟასმინ იასკოს გადაუფორმა. დეტალებს მეგინ არსავიძე გაკვეთნობს. ქრონიკის ექსკლუზივი ინფორმაციით მიხელ სააკაშვილის ნოტარიული თანხმობით გიული ალასანია მიხელ სააკაშვილისა და ლიზა იასკოს შვილს ძვირადღირებული ბინა გადაუფორმა კიევის ცენტრში, რომელიც მდებარეობს შემდეგ მისამართზე: შევჩენკივსკის რაიონი, ბულვარნო კუდრიავსკას ქუჩა. ასევე დიდი ოდენობის თანხა, საუბარია 1 000 000 გრივნაზე. რაც შეეხება ბინას, ეს ქონება არასდროს ყოფილა მიხელ სააკაშვილის დეკლარაციაში. შესაბამისად, ჩვენ გვქონდა კითხვა გიული ალასანიასთან, თუ საიდან ნაკუთ მათ ეს ქონება და მილიონობით გრივნა, რომელიც გადაუფორმეს ლიზა იასკოს შვილს და, როგორც გიული ალასანი აღნიშნავს, მას ეს ინფორმაცია არ აქვს. ოხ, რა საბრძანებ, საიდან მოიგონეთ, საიდან მოიგონეთ? რა მოიგონეთ? ეს არსებული ქონება იყო თუ არა? არა, თქვენ საიდან მოიგონეთ ეს ინფორმაცია? და მე არა მაქვს, მე არა მაქვს. ცო, ვობჩეთ. მე არა მაქვს. კითხვა, რომელ ქონება, რომელთან დაკავშირებითაც ქრონიკას ქონდა კითხვა, რაზეც გიული ალასანიამ თქვა, რომ მსგავსი ინფორმაცია მას არ აქვს, არ არის დეკლარირებული და არასდროს ყოფილა მიხელ სააკაშვილის დეკლარაციაში. პირდაპირ ეთერში მეგინ არსავიძე საუბრობდა.